ჩვენ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში და უკვე მე რამდენი დღეა პრინციპში ყოველდღიურად გვიწევს ისეთ თემებზე საუბარი, რაც ვერაფრით ვერ წარმოვიდგენით, რომ შეიძლება ჩვენი ყოველდღიური რეალობა ყოფილიყო. სადრო გვიწევს უკაცრავად შეგაწყვეტინებ, გვიწევს საუბარი, ვუყურებთ ძალიან მძიმე კადრებს, რასაც ყოველდღიურად ვუყურებთ ტელევიზიით, როგორ ექცეოდნენ ადამიანებს და არის კიდევ კადრები, რომელიც კადრს მიღმა არის დარჩენილი და ის წამების კადრები, რომელიც საშინელ მდგომარეობაში აყენებდნენ სამარშრუტო მანქანებში ადამიანებს და იზოლატორებში და ასევე არიან ადამიანები, რომლებიც არაერთხელ უსაუბრიათ ჩვენზე დაყაჩაღებული ადამიანები, გოგოები, რომლებსაც შეურაცხყოფის შემდეგ ვთქვათ სამკაულებს ართმევდნენ, მობილურ ტელეფონებს ართმევდნენ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, გარკვეულწილად რაღაც პატერნი შეიძლება ვთქვათ, რომ არის გარდა იმისა, რომ მათ შეურაცხყოფას აყენებდნენ, ფიზიკურად უსწორდებოდნენ, აწამებდნენ და ღირსების და პატივის შემლახველი ქმედებებს ახორციელებდნენ მათ წინააღმდეგ, რაც პირდაპირ შეგვიძლია დაუკვალიფიციროთ როგორც წამება სამართლებრივი ტერმინით. ამ ადამიანებს ასევე ძარცვავდნენ, აყაჩაღებდნენ, იყო ეს საფულეები, ტელეფონები, სამკაულები, საბანკო ბარათები, ანუ ადამიანები დღემდე ხედავენ იმით, რა ქვია, GPS სისტემით, რომ რაღაც მათი მობილური ტელეფონები რაღაც შესაძლოა ტერიტორიაზე იმყოფება და მათ არც ტელეფონებს უბრუნებენ და არც იმ სხვა ნივთებს, რომლებიც მათ ნიღბიანმა ეგრეთ წოდებულმა სამართალმომცავებმა წაართვეს. ეს ასობით ადამიანზე არის საუბარი, 256 ადამიანია თუ არ ვცდები, საუბრობს იმაზე, რომ მათ მიერ არასათანადომო პრობაგანდა ხორციელდა, 150-ზე მეტ ადამიანს ხილული დაზიანებები აქვს და ჰოსპიტალიზაცია დასჭირდა და ზოგადად ჯამში საუბრობთ 500-ზე მეტ ადამიანზე, რომელიც ზოგადად დააკავეს ამ პროცესში და აქედან რაღაც ნაწილი სისხლის სამართლის წესით. ანუ საუბრობთ ძალიან დიდ რაოდენობა ადამიანებზე, მე ადრეც ვთქვი ამის შესახებ, რომ ანუ პროცენტულად რო გადავიყვანოთ, ხო, მოსახლეობასთან მიმართებაში ერთ სულ მოსახლეზე ამერიკაში რომ მსგავსი პროცენტულობით დაეკავებინათ ადამიანები 36000 ადამიანი და დაეკავებინათ. ანუ ხვდებით რა მხელა რიცხვზე არის საუბარი, როდესაც ქვეყნის მოსახლეობა 3,5 მილიონი ადამიანი არის, ხო? სიგიჟის მომსწრეები ვართ და ყოველდღურად ვისმენთ ადამიანების მოყოლილს, ზოგი მოხვდა კადრში ეს ყველაფერი და ზოგი არ მოხვდა. მოხვდა კადრში, იმიტომ რომ ჟურნალისტები საკუთარი ჯანმრთელობის ხარჯზე რისკავენ, რომ ჩვენ დანარჩენ საზოგადოება ნახოთ თუ როგორ იქცევა საპოლიციო რეჟიმი მშვიდობიანი დემონსტრანტების წინააღმდეგ. დღეს სტუმრად ყავს ორი აქტივისტი, ბესი კლიბარტელიანი და გიორგი ბრეგვაძე, მოგესალმებით სტუმრებისთვის, რომელსაც ორივეს აქვს შემთხვევა, როდესაც პირველ რიგში გაუსწორდნენ ფიზიკურად და შემდგომ მათი ნივთები დაესაკუთრნენ, დღემდე არ უბრუნებენ ამ ნივთებს. ბესიკი თქვენი დავიწყოთ, თქვენი შემთხვევის შესახებ როგორ მოხდა თქვენი დაკავება და ნივთების შესახებაც რომ მოგვიყვეთ. მივესალმები კიდევ ერთხელ თქვენ მაყურებლებს, მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაგიხადოთ, იმიტომ რომ თქვენ ბრძოლაში ხართ ჩართული და თქვენი ტელევიზია საფრთხის ქვეშ არის ახლა და მინდა სოლიდარულად გამოცხადო ყველა ჟურნალისტს, რომელიც და ყველა დაკავებულს, რომელიც და ნაწამებ ადამიანს, რომელიც აი ამ აქციების დროს 19-ის მე როგორ თვეზე მეტია ეს პროცესი მიდის 28-ში უკვე ისე დაიწყო, რომ ხალხი გამოვიდა, როდესაც უკვე საფრთხე შეექმნა ჩვენ ევროატლანტიკურ გზას, რადგან საუკუნეების განმავლობაში მივდიოდით, ჩვენ როდესაც ქრისტიანობა ავირჩიეთ საქართველოს მოსახლეობა მირიან მეფემ და წმინდანინომ რო აქ შემოიტანეს საბოლოოდ პირველ საუკუნეში იყვნენ მოციქულები. ვიღაცებს დაავიწყდათ. ეს არის ჩვენ მიერ არჩეული ევროპული გზა, იმიტომ რომ მაგ დროს ზოროასტრიზმი და მაზდიანური სპარსეთი იყო ძალიან ძლიერი და ჩვენმა წინაპრებმა მაშინ მიიღეს გადაწყვეტილება, რომ ჩვენი მომავალი არის ევროპაში. იქიდან მე საუკუნეების გასულ სულ ხანსაბარატო იყო ლუდოვიკო მე-14-სთან ჩასული. იმიტომ რომ მოეთხოვა, რომ ამ მუსულმანების აფუხრებულ ზღვაში დარჩენილი პატარა კუნძულ საქართველოს დახმარებოდნენ ევროპული მონარქები. ჩვენ ახლა გვაქვს უნიკალური შესაძლებლობა, რომ ეს უკრაინელების თავდადებით და ბრძოლით ევროპამ გაგვიხსნა ფანჯარა, რომელსაც ეს ხელისუფლება და დე-ფაქტო ადამიანები თავზე გვახევენ კონსტიტუციას, გვცემენ და ისევ ჩვენ ვართ რადიკალები და მოძალადეები, რომლებიც სახე დალეწილი ხალხი, ნეკნები დალეწილი და ასე შემდეგ. ჩემი დაკავება 29-ში, მანამდე 19-ში დამიჭირეს, მე მათე დევიზეს არ ვატანდი. ნამდვილად ყველა სოლიდარობა გამოცხადა ყველა რეჟიმის პატიმარს აქედან და თქვენს გასაკეთებას ჩვენ გავაკეთებთ. მშვიდად იყავით იქ. ბრძოლას ყოველთვის აქ აზრს და მე მინდა ყველა ადამიანს მოუწოდო, რომ უბრალოდ ერთხელ ჩაიარეთ რუსთავაზე საღამოსკენ 9-დან გამოდით და ჩაიარეთ. და ნახავთ, რომ იქ ანჩის ხატის მოგალობეები 3000 წელზე მეცხედია და ჩვენ გვეძახიან სამშობლოებს. ადამიანები ვიწყებენ იმას, რომ გელაგინტური და გიგა 4-ზორია მოგვიკლეს ამ ბოლო 12 წლის განმავლობაში.
და მაგათი ძმები, დები და შვილები და ისინი დადიან იქ და ვაშლებს არიგებენ და ხალხს ამხნევებენ. და მე არიან ადამიანები, რომლებიც გამოდიან და ვეუბნებიან, რომ მშვიდობის და რაღაცების ფუთავენ ამ ყველაფერს. უბრალოდ მინდა გითხრათ ყველას, რომ არ უყუროთ ისეთ ჩვენ გაკარგუნებენ დროს რეალურად. ჩემ დაჭერის დროს მე იმდენად კიდევ არ დავზარავდი. ჩემ გვერდზე ერთ-ერთი გოგონა რომ დაიჭირეთ მუხლების შოქებით ატარეს სიმამდე შესასუნდე 19 ნოემბერს. ჩემ გვერდზე თავ გახეთქილი ადამიანი წელზევი ჩიშველი შემოაგდეს მანქანაში და ის ქონდა რა პლედი და იმის მოახურე მე მოუტანეს დახეული დასაცმელების წელზევი ჩიშველი და ესეთი შემთხვევები ყო უბრალოდ აღწერა აღარ შემიძლია ორი თვალი ქონდა გადამოტრიალებული ადამიანს 22 წლის ვის რომელიც ძაღლით იყო უბრალოდ მოსული 29-ში დილას ძაღლით იყო მოსული და ძაღლიანი რომ დაინახეთ ცემეს აი სასტე მთელი მე პატიმრობას ერთად გავიარეთ უბრალოდ არის ესეთი რაღაც რომ იმდენი საჭიროება არის რომ მე მაგალითად ეს ბოლო რამდენიმე დღე არის 2-3 საათზე მეტი ვერ ვძინავს იმიტომ რომ იმდენი დაზარალებული ადამიანია ვიღაცას ხან რუსთავში ვართ ხან გოლში ვართ იზოლატორებში ვიღაცებს რაღაცებს ვაწვით მეგობრები თითოეული ეს ოჯახის წევრები მეგობრები რომელთაც 20 წელი ერთად გავართ აქციებზე მე სამე ხელისუფლებას ვებძვით და ეს ადამიანები ისევ ძიან და ნაცებს გვეძახიან კიდე ბოდიში რა არავის არ მინდა შეურაცხყოფა თუ კი ვაპატიეთ კახარიას ის რომ თვალები დათხარა ჩვენს მეგობრებს თუკი რავი ჩინჩალაძე და ის მურუსიძე და კიდევ რა ქვია მიქანაძე თუ გამოსწორდნენ და თალაკვაძე და ოდიშარია თუ გამოსწორდნენ გვარამიას ამათ რა ჭირთ რატომ ვერ გამოგისწორდნენ ახეთ ამხარ ჩვენ დავჭით სისხლის მსვლელები მარტო მე პირადად არც ერთ პარტიას არ ვეკუთვნი ყოველთვის ვიდექი სიმართლის ხაროს და თუ ვისაც ჩემი სიმართლე არ წამს და აი ამ ადამიანების სიმართლე რომლებიც აი ნებისმიერ წამს ჩართეთ რა მართლა ტელევიზორი მე ვიდა მამაშა დაკავების დროს ნიუთების წართმევად ერთი ტელეფონი დამეკარგა он ძალიან გაურკვეველი ვითარებაში არ ვიცი ეს ტელეფონი სად არის ჩართული იყო ორი და საკუთარ ნომერზე ვერეკავდი და არ მიბრუნებდნენ ოღონდ ეს დაკავების დროს არ იყო რაღაცა კონფლიქტი შემოქვა პირადი მაგრამ შემდგომში უკვე ჩემი ტელეფონი დალეწეს ახლაც დღემდე ძალიან ცუდად მუშაობს ეკრანი გამოთვლება რომ მაინც ცუდად მუშაობს ადამიანებს ტელეფონები არ დაუბრუნეს არ იციან საერთოდ სად არის ტელეფონები ადამიანი მოვიდა ლაივი ჩართო აქციას დაიჭირეს და 4 დღე მიუსაჯეს და ადამიანმა ტელეფონი არ იცის სად არის ჩემი ჯიბიდან აიღეს 350 ლარამდე თუ რაღაც იმიტომ რომ ჩემმა მეგობარმა ჩადო ჯიბეში ის კუტკა დამიხიეს და მე არც ვიცოდი რომ ეს მის კუტკა მეცვა ჩემი კუტკა გახეული იყო მანამდე მეც გილავებოდი და იმის მე არ ვიცოდი რომ გამოვიდი მე 4 დღის მერე გავიგეს ამორ 350 ლარი იყო იმ კუტკის ჯიბეში ის კუტკა დახეულია და უნდა მივიტანო გენერალურ ინსპექციაში როგორც სისხლიანი ჩემი სისხლით არის გასული მტკიცებულება კი მე არ გადამიგეთ გასა ნეკნები მტკივა კბას ვერ ხმარო გონებას ჩავარდნენ მაგალითად ტვინის შერკევას მაგრამ უბრალოდ ამისთვის ვერ ვიცი რომ მივიდე კლინიკაში და გადავიღო. გიორგი, თქვენ შემთხვევის შესახებაც რომ მოგიყვეთ, თქვენ ვიცი რომ ასევე პარლამენტის სიახლოვეს დაგაკავეს, ხელბურკილები დაგადეს და დაგიყვანეს ისე მოგიყვეთ თქვენი ისტორია, როგორ განვითარდა მას შემდეგ რაც დაგაკავეს. კი ბატონო. და დაკავების მოტივი თუ გაგიხსნეს. მოვესალმები პირველ რიგში ტელეკომპანია მთავარი არხის მაყურებელს, ვიცი რომ ძალიან რთული გამოწვევებით სავსე პერიოდია და გისურვებთ მუხტს და გისურვებთ იმას რომ იდგეთ მედგრად და მაგრად არ გვეშლება ეგ. რაც შეეხება ჩემი დაკავების ისტორიას, თენდებოდა 7 დეკემბერი, როდესაც აქციაზე მოვყავი ქაოტურ სიტუაციაში, ეპიცენტრში აღმოჩნდი ჩემს მეგობართან ერთად და ის იყო ადგილის დატოვებას ვაპირებდით, რომ 4 სპეცრაზმელი მომვარდა, ამიტაცეს და ამიყვანეს კორდონში და მართლა გოლგოთაზე ასვლას გავდა ეს კორდონის მიმართულებით, აულა იმიტომ რომ ხელბურკილები დამადეს, გამანეიტრალეს და დაიწყეს ჩემი რტყმა და მახსოვს კადრი რომ ანუ 3 სპეცრაზმელი მირტყავდნენ მუშტებს, ცხვირის ოპერაცია მქონდა ახალი გაკეთებული, ძგიდის და ნიჟარების ვერ ვსუნთქავდით და სპეციალურად არ ვუთხარი რომ ძგიდის ოპერაცია მქონდა გაკეთებული, იმიტომ რომ იმდენად შემეშინდა რომ ეს რომ მეთქვა კიდე ცხვირში დამარტყავდნენ და ხელახლა საოპერაციო გავხდებოდი და აი ამ ცემის პროცესში დაიწყეს ჩემი გაჩხრეკა და სწორედ ამ დროს ერთ-ერთმა სპეცრაზმელმა მოიღო ჩემი მობილური ტელეფონი და თვალები აი შავი თვალები ქონდა და უცებ გაუნათ და ეს თვალები რა კარგია ჯიპეში ჩაიდო და ვითომაც არაფერი გააგრძელა ჩემი რტყმა. სადღაც 10-15 წუთი მირტყავდნენ და მე უკვე გადამიყვანეს შესასეში კახეთის გზატკეცილზე, საიდანაც დროებით იზოლატორში მოთავსდი და მინდა ვთქვა, რომ აი ის რაც დღეს ხდება, მახსენებს აი ფილიპ ზიმბარდოს ციხის ექსპერიმენტს, როდესაც ფორმა პოლიციელს უცვლის ქცევას და ფორმა ანიჭებს რაღაც ნიშან-თვისებებს და ხდება აი ამ ფორმით და ტიტულით ბოროტად სარგებლობა. მით უმეტეს მაშინ, როდესაც იდენტობა არის შენიხბული, ვერ ვხედავთ სახეს და შესაბამისად
აი ამ ძალაუფლების გამოყენება ხდება თავისი მიზნით. გიორგი, როგორც წესი, როცა ვესაუბრობთ ხოლმე დაზარალებულებს, ხდება ადამიანებს, როცა აკავებდნენ მას ფიზიკურად უსწორდებოდნენ, ძარცვავენ და ასე შემდეგ, მე ხდება ხოლმე გადაცემა ეგრეთ წოდებული ბრჭყალებში კარგი პოლიციელების ხელში და თუ ქონია ეგეთი კრიმპოს თუ გადაქცეს მე ან საპატრულო პოლიციის თანამშრომლებს, რომელიც მე რაღაც კეთილი პოლიციელის როლს თამაშობდნენ თქვენ შემთხვევაში და აი ჯოჯოხეთში რომ მოგზაურობდა მე 64-ში რო ადიხარ ეს დანტეს ჯოჯოხეთის ამბავი ზუსტად დაახლოებით იგივე იყო ჩემთვის, უცებ მოვიდა პატარა ფერი ან ფარველი ანგელოზი და ყველაფერი კარგად იყო მე, მაგრამ იმდენად ემოციური. რამე გითხრეს მას შემდეგ ან ფიზიკური ძალადობის კვალი დარწმუნებული გეტყობოდა, იმიტომ რომ რაც აღწერე საკმაოდ მძიმედ გაგისწორდნენ. თუ რამე გითხრეს მაგასთან დაკავშირებით, მე ვიცით ოქში რასაც წერენ რომ ეგეთი მოხვედი რაღაც ნაცემი, თუ გითხრეს მაგაზე რამე კომენტარი. ექიმა გამსინჯა და მითხრა გინდა რომ დავაფიქსირო რომ ნაცემი ხარ თუ არ გინდა. უთხარი რომ რასაკვირველია მინდოდა და მითხრა რომ რასაც ვუკარნახებდი იმას დაწერდა და მე ვთხოვე რომ გავესინჯე, გავიხადე ტანის ამოსი და ვაჩვენე. ნეკლები მქონდა ჩაურჯებული, ტუჩი გახეთქილი, თვალში ისე დამარტყეს რომ ლიზა მივარდა და მადლობა ღმერთს რომ ჩემი მხედველობის სათვალეებით არ ვიყავი მისული აქციაზე, თორე ალბათ შემეფშნებოდა სახეში. რაც შეეხება ტელეფონს, როგორც კი გადამცეს პოლიციას, პოლიციამ მითხრა რომ ისინი მხოლოდ იმ ნიუთებზე იყვნენ პასუხისმგებელი, რომლითაც მე მათ ჩამაბარეს და შესაბამისად ეს ჩემი ტელეფონის ამბავი ერთი დიდი კითხვის ნიშანი იყო, რომელიც პასუხად არასდროს გადაიქცეოდა. მივმართე სპეციალურ საგამოძიებო სამსახურს, ასევე მივმართე სახალხო დამცველის აპარატს, თუმცა რეალისტურად რომ შევხედო, არ ველოდები რომ იმ ხო, ცხადია, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია ამ ყველაფერს დადოკუმენტირებინ, რომ ყოველთვის ეს სისტემა ესე არ იარსებებს და მაგ ადამიანებს საბოლოო ჯამში პასუხი უნდა მოეთხოვოს და მე უნდა გკითხო ოქმთან დაკავშირებით, იმ ოქში დაფიქსირდნენ ადამიანები, რომლებიც დაგაკავეს, ხო? ვისაც გადაქცეს საბოლოო სასამართლო ჭყალებში, ხო? სასამართლო თუ ქონდა უკვე თუ ჩატარდა უკვე შენთან მიტებაში და რა მოხდა სასამართლოში? სასამართლომ მქონდა ორი ბრალი მედო, ასე ვთქვათ, ერთი იყო პოლიციელის დაუმორჩილებლობა და მეორე იყო შეურაცხყოფის მიყენება, წვრილმანი ხულიგნობა, როგორც თვითონ აღნიშნავდნენ. წვრილმან ხულიგნობაში გამამართლეს და მადლობა ამისათვის ჩემს ადვოკატს გიორგი ტაბატაძეს და რაც შეეხება მეორე ბრალეულობას, ამაში სიტყვიერი გაფრთხილებით შემოიფარგლდნენ, იმიტომ რომ მოწმეები, რომლებიც ჩვენებას აძლევდნენ ჩემს საწინააღმდეგოდ, ურთიერთ გამომრიცხავ პასუხებს იძლეოდნენ და აი ამ кейსის აბსურდულობა ნათელი იყო უკვე მოსამართლეს. თუმცა ამ ადამიანების სახელები და გვარები ოქში წერია და ეგ მნიშვნელოვანია რომ ეგენი დადოკუმენტირდეს და შევინახოთ. ბესიკ შენ შემთხვევაში თუ იყო სასამართლო. აი ამაზე რა. თუ კი აი ვინმე და ეს წრო სასამართლოს აი გეგონება რომ copy paste გააკეთეს, ანუ დაკოპირებული ტექსტებით ადამიანები შენ თვალწინ სასამართლოში ღმერთის წინაშე თუ თავისი სინდისის წინაშე დებენ ფიცს და ამ ფიცს არღვევენ შენ თვალწინ და სასაცილო კი არა ის მეტირება ხოლმე, იმიტომ რომ მათ გონიათ რომ ამ წამს ამ რეჟიმის მსახურება პოლიციელებს მინდა მიმართო, განსაკუთრებით პატრულის თანამშრომლებს და კრიმპოლის ამ ბევრი კარგი გვერდში დგომა და ზუსტად ეს კარგი და ცუდი პოლიციელის თამაში და რაღაცა მესმის ყველაფერი, უბრალოდ მე ვიცი რომ მათ ძალიან ბევრი პატრიოტი ადამიანია მართლა. და ვიცი რომ ძალიან ბევრი გამოუყვანიათ ვიღაცები, აი გადაფარებიან ვიღაცებს და გამოუყვანიათ. ერთ-ერთი სპეცრაზმული 29-ში როცა მიჭედა თქვენმა კამერამ გადაიღო რომ გორეულნება რომ ნუურტყამთო. უკნიდან მომყვა და ნუურტყამთო, ამას ნუურტყამთო. იმიტომ რომ უთხარ რომ ჩაი ხელები აუწია და ესე ჩაუბარდი, ანუ არანაირი წინააღმდეგობა არ გამიწევია. მანამდე ნაცემი იყო ფეხსაცმელი გახეული მქონდა ვერ გავიქცეოდი და როცა უცებ ჩემოვარდა გავჩერდი ხელები აუწიეს. და ერთ-ერთი ზურგს უკან მიდგას ამას თავში მიყავენ, მაგინებენ ძალიან აი მე ბოდიში მინდა და ჩემს მოხადო სიტყვებისთვის მართლა რაც აი იმ ახალ 20-21 წლის ბიჭებმა და ჩემს აკადრეს. უბრალოდ ეს სიმართლეა და არ მინდა რომ ვიღაცებს ეგრე ცვანი კაცი ვარ მე და სხვანაირად გავიზარდე, ოჯახში გაზრდილი ადამიანი ვარ და მართლა მითხრება ნაბიჯვაროს რომ მეძახიან უკაცრავად ყველასთან. ხო ძალიან რთულია, ძალიან ძიმია ეს ყველაფერი და უბრალოდ ვამბობ რომ ჩემზე უფრო საჩინან მოეხსნენ იქ ადამიანებს, ვიღაც გოგოებს ცის აკდებდნენ და სახეში ციხრებს უთყავდნენ. ეს არ არის ქართულის აქციერი, ეს არ არის პოლიციელის აქციერი, ვემსახურები საქართველოს ზოგადად ეს საქართველოს ხალხია. არ არის არც ერთი ადამიანი იქ რომელსაც საქართველოს არ უყვარდეს. აიღებს იარაღს და წავასაბრძოლებ ომში ვარ ჩართულები მართლა ომი ეს რომელსაც რუსეთი უკვე 213 წელი 223 წელი 1801 წლიდან ოკუპაციაში არის ჩვენი ტერიტორიების ყველა არ ყოფილა დრო როდესაც რუსეთი არ გვებრძოდა და ახლად განან და იმათკენ მივაქანებენ ჩვენ მეგობრებთან გვაბრძოლებენ რომლებიც ამ ბრძოლაში გვერდზე გვიდგანან რომლებიც პოზიციონერები რომ საქართველოს ტერიტორიები თმიანობა არის საქართველოს აფხაზეთის და სამაჩაბლოსთან ერთად არის და ესენი დგანან და ჰესბოლასთან, ჰამასთან და ჰუსიტებთან ერთად წედან ირანის პრეზიდენტის იმას გასვენებაში
და ყველა ადამიანი რომელიც გვერდზე გვიძას ქრისტიანებთან კი არა მუსულმანებთან დარბია რომლებიც ბოროტების ღერძის ქვეყნები არიან რომლებიც ქრისტიანებს ხოცავენ ყელს ჭრიან მართლმადიდებელი ქრისტიანებს თავის ქვეყანაში და იმ ხალხთან ერთად არიან ბექა ბასილაიაკოს ჩართვით უნდა გავესაუბროთ მადლობა ბესიკ უნდა გავაგრძელოთ საუბარი ბექა ბასილაიასთან მოგესალმებით მადლობა ჩართვისთვის დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ ძალიან მძიმე არის ამ ყველაფრის მოსმენა იმ ადამიანების რომლებიც საკმაოდ რთულ გზას გადიან და ძალიან ცუდი გამოცდილება მიიღეს სამწუხაროდ ბევრი ადამიანი დაპატიმრებულია და ისმის შეკითხვა ბუნებრივი და ლოგიკური რომ რა უნდა ვქნათ იმიტომ რომ ჩვენ ვამბობთ რომ ბრძოლა ჯერ კიდევ წინ გვაქვს ძალიან ბევრი რამეა ჯერ გასაკეთებელი რომ საბოლოო გამარჯვებას მივაღწიოთ და საბოლოოდ გათავისუფლდეს ეს ქვეყანა ამ საშინელი რეჟიმიდან როგორ უნდა მოიკრიბონ ადამიანებმა ძალა და როგორ უნდა გააგრძელონ ბრძოლა იმ პირობებში როდესაც ვერ პოულობენ ეს ადამიანები სამართალს არავინ არ არის ვინც მათ დაიცავს და არც სასამართლო გვაქვს ისეთი სადაც აგერ ცრუ ჩვენებებით კი არა და რა ქვია ამაზე ბექა მე მინდა რომ ანუ აქცენტი მაინც დავსვათ იმ მიმართულებით რომ რამდენად მნიშვნელოვანია ამ ყველაფრის დადოკუმენტირება, იმიტომ რომ კი გვესმის რომ ეხლა შეიძლება სამართალს ვერ პოულობდეთ, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია დავაფიქსიროთ ეს ყველაფერი, რომ დადოკუმენტირდეს და საბოლოო ჯამში ვიცით რომ ამ ქვეყანაში შეიცვლება აუცილებლად სისტემა, მართლმსაჯულების სისტემა განსაკუთრებით და ამ ადამიანებს შემდგომ აუცილებლად პასუხი მოეთხოვა. რამდენად მნიშვნელოვანია რომ ეს ყველაფერი დავადოკუმენტიროთ? კი ბატონო, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში მივესალმები ყველა იმ ადამიანს, ვინც პოლიტიკურ პატიმრობაში იმყოფებიან რეჟიმის ხელში და ჩვენ, როდესაც და ეს ძალიან მალე იქნება, ამ რეჟიმს დავასრულებთ, ყველანი უნდა გათავისუფლდნენ, თუ მანამდე რეჟიმი ვაიძულეთ მათ გათავისუფლებაზე ხო კაი, თუ არა და შემდეგ ყველანი განურჩევლად იმის, იქ არავითარი გარჩევა არ უნდა წავიდეს, იცი რა ვიღაცა თურმე ფეიერვერკს ისრო და ვიღაცა თურმე ქვას ისრო და თუ ასე შემდეგ არა. ყველა ეს ადამიანი უპირობოდ უნდა იქნენ გათავისუფლებული და რაღაც დამონათება თუ რაღაც თვითგვემა რომ იცი რა რაღაც გადაცნობა სხვა არ ქონდა ჩვენი მხრიდან მოქალაქეების დემონსტრანტების მხრიდან ადგილი და რაღაც პასუხისმგებლობის საკითხი არ დგას აი ეს ამას წერტილი უნდა დაესვას სხვადასხვა ნორმალური კარგი ადამიანისგან მესმის ხოლმე წუხილი ამასთან დაკავშირებით არა ბატონებო როდესაც სახელმწიფო აპარატი გარდაქმნილია წამებელ რეჟიმად, როდესაც სისტემა მთლიანად მუშაობს ერთი კონკრეტული ოლიგარქის ანტიქართული ინტერესების სამსახურში, როდესაც ადამიანებს უკანონოდ აკავებენ, იტაცებენ და შემდეგ აწამებენ, ასე დროს წინააღმდეგობის ნებისმიერი ფორმა ამ ბარბაროსობის ამ დანაშაულების ჩამდენთა მიმართ წინააღმდეგობის ნებისმიერი ფორმა არის ლეგიტიმური. შესაბამისად, ყველა პირი აუცილებლად უნდა იქნეს გათავისუფლებული. ეს რაც შეეხება სოლიდარობას დაჭერილი ადამიანების მიმართ. ეხლა რაც შეეხება რეჟიმის მხილებას და თქვენ კითხვას მტკიცებულების თვალსაზრისით. პირველ რიგში ის რომ დღეს საქართველოში სამართალს ვერ გვიპოვით, რა თქმა უნდა არის საშინელი რეალობა, მაგრამ ამავე დროს ეს არის ჩვენი ძალა. იმიტომ რომ ყოველგვარი ილუზიისგან დღეს უკვე საზოგადოება თავისუფალია. ილუზიისგან იმისა, რომ შეიძლება რაღაც დემოკრატიული ინსტიტუტი არსებობდეს, ვისაც შევჩივლებთ და რაღაც სამართალს ვიპოვით ადრე თუ გვიან. ეს დასრულებულია, ეს ილუზია და ჩვენ ვიცით ქართულმა ხალხმა, რომ ერთადერთი გადარჩენის გზა, ერთადერთი სიმართლის პოვნის გზა, ერთადერთი ამ ქვეყნის სამშვიდობოზე გაყვანის გზა არის ქართველი ხალხის ხელში. და ეს არის ნამდვილად ძალა და ამ აზრით, ამ იდეით ჩვენ აუცილებლად გავალთ სამშვიდობოს. და მას შემდეგ რაც უკვე მოხდება რეჟიმის ცვლილება და პირველ რიგში ბუნებრივია ჩვენ ყველას კარგად გვესმის ხო, როდესაც სამართალი და პოლიტიკა ეს უხეში პოლიტიკური ძალა ერთმანეთს ეჯახება, თუ ეს უხეში პოლიტიკური ძალა არ დამარცხდა, სამართალი ვერ იზეიმებს. და მას შემდეგ რაც ეს რეპრესიული წამებელი რეჟიმი დასრულდება, აუცილებლად უნდა დადგეს ყველა იმ ადამიანის პასუხისმგებლობის საკითხი, ვინც ჩართული იყო უშუალოდ ამ წამებების დაორგანიზებაში, ვინც უშუალოდ აღასრულებდა ამ დანაშაულებს და ვინც ამ დანაშაულებს აფორმებდა და რაღაც ლეგალურ სახეს სძენდა. მათ ენაზე ვიყო, ვინც აპრავებდა ამ ქმედებებს და რას გულისხმობ. პირველ რიგში უნდა დადგეს ამ ქვეყნის
დღევანდელი მმართველების, ფაქტობრივი მმართველების, ეგრეთ წოდებული პოლიტიკური გუნდის თავისთავად გუნდად მოიხსენებენ. პასუხისმგებლობის საკითხი დაწყებული ბიძინა ივანიშვილი, გაგრძელებული კობახიძე, მდინარაძე, მთელი ვერტიკალი და ისინი ვერ გაიქცევიან პასუხისმგებლობას იმის თქმით, რომ იცით რა, ჩვენ პოლიტიკოსები ვართ და ჩვენ რაღაც სტრუქტურებზე პირდაპირ ზემოქმედების საშუალება ბერკეტების სამართლებრივი არ გვაქვს. არა ბატონებო, თითეული მათი განცხადება იყო და თითეული მათი შექება შინაგან საქმეთა სამინისტროსადმი იყო ამ დანაშაულის წაქეზება, რომ არაფერი ვთქვათ, როგორ იგეგმებოდა, ხო? ამავდროულად შინაგან საქმეთა სამინისტროს და შესაბამისი ბრჭყალებში სამართალდამცავი სტრუქტურების ხელმძღვანელი პირების პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს, ვინც ორგანიზებული ფორმა მიცა ამ სიმხეცეს, რასაც 28 ნოემბრიდან მოყოლებული ვიდრე დღემდე ჩვენ თვალს ვადევნთ. ამის შემდეგ პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს ყველა იმ ეგრეთ წოდებული სამართალდამცავის, ვინც ადგილზე აღასრულებდა უკანონო არაადამიანური ან ადამიანის წინააღმდეგ მიმართული დანაშაულებს. იქნებოდა ეს უკანონო დაკავება, თავისუფლების უკანონო აღკვეთა, ცემა, წამება, დამცირება, ღირსების შემლახავი მოპყრობა და ასე შემდეგ და იმით რომ ნიღბის ქვეშ მოქმედებენ და ამოსაცნობით ნიშანი არ აქვს, ნუ რა ვის ექნება ილუზია რომ მათ პასუხისმგებლობის საკითხი არ დადგება და ვერ იქნება გამოკვლეული. თითოეული მათგანი ისე ლამაზად და კარგად ითანამშრომლობს, არ ვიცი ხლა მათ წერითი უნარები უშუალოდ გააჩნიათ თუ არა, წერა-კითხვის მცოდნეები არიან თუ არა, მაგრამ ხდება ხო შეუძლიათ, მოყოლა ხო შეუძლიათ და ესენი როდესაც ესეთი დანაშაულის ჩამდენები არიან, რასაც აკეთებენ, მოლოდინი იმისა, რომ ერთმანეთს არ გათქვამენ და პირდაპირ აღიარებით ჩვენებებით არ მიადგებიან უკვე ობიექტურ სამართალდამცავ სისტემას, როდესაც რეჟიმი არ შეიცვლება, ამის ილუზია არ ქონდეს, რომ აი ვიღაცას გადაეხარება, არა, ყველანი ამღერდებიან, მე ვიცნობ ამ ადამიანებს ვიცი, მათი ჯიში და მათი ფსიქიკა, ისინი აი ესე სასტიკად და თითქოს და გამბედავად იქცევიან მაშინ, როდესაც არიან ერთად და როდესაც აქვს ხელშეუხებლობის გარანტია. მაგრამ როდესაც კანონის მსუსხავი ხელი შეეხებათ, ერთმანეთს დაასწრებენ, აი გამომძიებლები არ ეყოფა, იმდენი იქნება მოსურმე, რომ მამხილებელი ჩვენებები მიცენ ერთმანეთის წინა. მაგრამ ეს მამხილებელი ჩვენებები მათთვის ინდულგენცია არ უნდა გახდეს. პასუხისმგებლობის საკითხი თითოეულის უნდა დადგეს. და ამის შემდეგ მივდივართ ძალიან მნიშვნელოვან რგოლთან, ვის პასუხისმგებლობაც აუცილებლად უნდა დადგეს და ამ ქვეყანაში სამწუხაროდ ის პრეცედენტი, დამოუკიდებელი ისტორიის მცირე გამოცდილება გვაქვს ხო და რთულია რომ ამ გამოცდილებაში გვეპოვა შესაბამისი პრეცედენტები ხო 18-21 წლები და 90-იანი წლებიდან მოყოლებული დღემდე ან მოსამართლეების პასუხისმგებლობის საკითხი ფაქტიურად არ დამდგარა, ისინი ყოველთვის ეფარებოდნენ იმას, რომ ჩვენ მოქმედებთ საპროცესო კოდექსის ფარგლებში და მოსამართლე მის გადაწყვეტილების გამო არ უნდა აგებდეს პასუხს. აი ესე ცდილობენ, რომ კანონს ამოეფარონ, მაგრამ როდესაც მოსამართლის წინაშე შეყავთ ნაცემ-ნაბეგვი, ნაწამები ადამიანი და მას არ სურს მას მოусმინოს. როდესაც მოსამართლის წინაშე ცრუ-მოწმეება წარმოდგებიან პოლიციელები, რომლებიც საერთოდ შემხებლობაში არ არიან დაკავების გარემოებებთან და ის მათ ჩვენებებს ითვალისწინებს. როდესაც მოსამართლე დაზარალებული, აი ხა ხო საშინელი ისტორიებს ვისმენთ ზაღანაც და ათეულობით და ასეულობით არის ხო ესეთი ისტორიები. როდესაც ამ ყველაფერს შეფასებას არ აძლევს და ნაცემ ნაბეგ ადამიანებს ხან პატიმრობით გაუშვებს იზოლატორში, ხან სრულჩვენებებით ასობით ჯარიმის შეუფარდებს და თუნდაც შენიშვნა შეუფარდოს სამართალდამრღვევად ცნოს უდანაშაულ ადამიანს. როგორ შეიძლება პასუხისმგებლობის საკითხი არ დადგეს და როგორ შეიძლება ისინი ამოეფარნონ კანონის ფორმალურ ჩანაწერს, რომ აი მოსამართლე თავის გადაწყვეტილებებს თავისუფალი ჩვენ ხო ვიცით, რომ ამ გადაწყვეტილებებს ისინი დავალების სანაცვლოდ იღებენ. შესაბამისად, მათი პასუხისმგებლობის საკითხიც აუცილებლად დადგება და ეს დრო არც ისე შორია და სულ ყველად აქვს მათ ილუზია, რომ იცი რა, ჯერ როდის რეჟიმი შეიცვლება, შემდეგ რეჟიმი რო შეიცვლება ჩვენთვის ვინ მოიცის 1000 პოლიტიკური საკითხი იქნება გასარკვევი. არა, ესე ვერ იქნება.
პირველი ამოცანა იქნება სწორედაც რომ მათი პასუხისმგებლობის საკითხი. და ამის გარეშე შეუძლებელია ეს ქვეყანა წინ წავიდეს. აქ ვერ იქნება საკითხი ესე რომ მოდი დავიწყოთ ბოდიში ეს ცნობილი ფარსი ხო და ფარისეულობა. მოდი დავიწყოთ შერიგებით. არა, ესე ვერ იქნება. და რატომ ვერ იქნება ესე იცი? იმიტომ რომ აი ეს ყველაფერი ეს სისტემა ჩამოთვალეთ, რასაც აკეთებს. ესენი რაიმეს რწმენით კი არ აკეთებენ, თუნდაც რაიმეს რწმენით აკეთებდნენ გამართლება კი არ იქნებოდა, მაგრამ დაშვება რომ გავაკეთოთ რომ აი ამას იმიტომ კი არ აკეთებენ რომ აი ჯერათ რომ სამშობლოს ემსახურებიან, არა. ძალიან კონკრეტული მერკანტილური მიზნებით აკეთებენ. ნუ უმაღლესი ხელისუფლების წარმომადგენლები, მართველები დღევანდელი არალეგიტიმური ხელისუფლება ოლიგარქის გარემოცვა ამას აკეთებს, იმიტომ რომ სულიერად რუსები არიან და მათი პროპაგანდისტები ამას არც მალავენ, რომ მენტალურად რუსები არიან და რუსეთი უნდათ, ესეთი პოლიტიკური დღის წესრიგი აქვთ. უშუალო შემსრულებლები კიდე ამას აკეთებენ, იმიტომ რომ პრემია ჩაერიცხოთ, თავი გამოიჩინონ და ერთი საფეხურით ზემოთ წაიქცეონ. მოსამართლეები კიდე ამ ყველაფერს აკეთებენ, იმიტომ რომ კლანის წევრები არიან და დარწმუნებული ვარ ამ ყველაფერს კონვერტში შადებული თანხებითაც უნაზღაურებენ გარდა იმისა, რომ თქვათ რაც ხელფასი აქვს. შესაბამისად, ასეთი ადამიანების მიმართ დანდობა არ შეიძლება. კანონის წინაშე საუბარი ბუნებრივია. ყველა მათგანმა პასუხი უნდა აქვს. და აუცილებლად მოუწევთ ვერც ერთი პოლიტიკური ჯგუფი ვერ მოვა ხელისუფლებაში რეჟიმის შეცვლის შემდეგ, ვინც გაბედავს რომ მათ პასუხისმგებლობის საკითხი არ დააყენოს. ვერავინ ვერ შეძლებს ამას. იმიტომ რომ აი ეს ნაწამები ადამიანები, ვინც საქართველოს პატრიოტული მოტივებით დგანან და რომ ეს ქვეყანა არ გარუსდეს და ამის სანაცვლოდ თავში მიიღეს დუბინკა მათენაზე ვიტყვი და შემდეგ 1000 მუხარა და საზისხრობები ხო ეხა არც მინდა გავიმეორო რითი ემუქრებიან დაკავებულ მდგომარეობაში ადამიანებს. ეს ადამიანები იქ იმისთვის არ იბრძვიან რომ რაღაც პოლიტიკური თანამდებობის პირები შეიცვალონ. იმისთვის იბრძვიან რომ ამ ქვეყანაში სამართლიანობა უნდა ისარგებლოს და თუ ამ ყველაფერს ამ მასიურ სისტემურ დანაშაულებს შეფასება არ მიეცა, სამართლიანობა ვერ იზემოც. ძალიან დიდი მადლობა. ბექა, დიდი მადლობა. ერთი რაღაცაც მაინტერესებს, ხშირად არის ხოლმე საუბარი იმაზე, თუ რა როგორ არის ტექნიკურად შესაძლებელი მოსამართლეების პასუხისმგებაში მიცემა, იმიტომ რომ ასეთ შემთხვევაში, უვადოდ დანიშნულ მოსამართლეების შემთხვევაში ვიცით, რომ საკონსტიტუციო უმრავლესობა არის ამისთვის საჭირო. როგორ გესახება შენ ტექნიკურად მოსამართლეების პასუხისმგებაში მიცემ, ცხადია კანონიერ ფარგლებს გულისხმობ ამ შემთხვევაში? ნუ, ბუნებრივია კი, ბატონო, ამას ისევ ერთხელ კიდევ ერთ ფაზი უნდა გავუშვათ, რომ აქ არავითარ ლინჩის წესზე არ არის საუბარი. როდესაც უძოლობაზე საუბრობთ კანონის ფარგლებში პასუხისმგებლობაზე, კანონით გათვალისწინებული პროცედურების დაცვა. რაც შეეხება როგორ შეიძლება მათ პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. როდესაც დასტურდება, რომ ამა თუ იმ პირის მიერ ჩადენილია დანაშაული და არსებით მნიშვნელობა არ აქვს ეს პირი, რა თანამდებობას იკავებს, თუნდაც იყოს მოსამართლე, არსებობს საკანონმდებლო მექანიზმები და ნუ თუ დრო აქვს ამის გაშლად შეგვიძლია. და მოკლედ შეგვიძლია ახსნათ თუ არსებობს, ხო? როგორ შეიძლება მათი პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს. მოსამართლეს აქვს გარკვეული იმუნიტეტი, დევნასთან დაკავშირებით, თუმცა ამ იმუნიტეტის დაძლევის მექანიზმები სამოსამართლო კანონმდებლობაში და სასამართლოს საპროცესო კოდექსში გაწერილია. შესაბამისად, იქნება ეს მექანიზმები ამუშავებული და როგორ შეიძლება მტკიცებულებები იქნეს მოპოვებული, მტკიცებულების მოპოვებაც არც ის რთული იქნება, როგორც აი ის ნიღაბს ამოფარებული ვითომ და სპეცრაზმელები არიან უკიდურესად მხდალი ადამიანები და ერთ-ერთი მოწინავეები იქნებიან გამოძიებასთან თანამშრომლობის კუთხით, იგივენაირად მოსამართლეებიც როგორც კი წამოიჭრება საკითხი მათი საგამოძიებო სტრუქტურებში დაბარების და კითხვებზე პასუხის გაცემის, ერთმანეთს დაასწრებენ, მათ შორის არა მხოლოდ ეს უშუალო შემსრულებლები, აი ეს მურუსიძე, ჩინჩალაძე და ასე შემდეგ. ეგ ადამიანები დღეს ესე რატო იქცევიან, ხო? ანუ მურუსიძე, ჩინჩალაძე სასამართლო ხელისუფლებას წარმოადგენდნენ 2012 წლის ოქტომბრამდე, ხო ესე იყო. შემდეგ უკვე გააგრძელეს ოცნების პირობებში ის, რასაც ჩვენ ვხედავთ, ხო? და ამ ადამიანებს როგორც კი საკითხი დაუდგებათ, რომ პასუხისმგებლობა კარზეა მომდგარი, პირველი რაც შეეცდებიან პასუხისმგებლობის შესამსუბუქებლად გამოძიებას თანამშრომლობას.
და პირველები იქნებიან, ვინც აი სხვა მათ დაქვემდებარებულ მონამოსამართლეებს ჩვენ ვერს მიცემენ. ეს არ არის რაღაც რთულად წარმოსადგენი პროცესი. ეს პროცესი ძალიან თავარია მაგამდე მივიდეთ, ვექრამ თავარია მივიდეთ მაგ პროცესამდე და მე დარწმუნებული ვარ, რომ უფრო მალე ვიდრე გვიან. შემდეგ ეს საკითხები აუცილებლად გადაწყდა. კი. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრა საინტერესო ანალიზისთვის, წარმატებებს გისურვებ და ბესიკ და გიორგი თქვენთან მექნება ესეთი კითხვა. პრინციპში ორივესთან ბესოთ შენ დავიწყოთ. ვიცით ეს ყველაფერი რას ემსახურება, ერთ-ერთი მიზანი აქვს ამ მასობრივ რეპრესიებს, იმიტომ რომ რაღაცა შიში გააღვივონ საზოგადოებაში იმ გაზრდილ მუხტში და საპროტესტო ტალღაში, რომელსაც უკვე 22 დღეა თბილისის ქუჩებში ხედავ და მე მიხარია რომ არა მხოლოდ თბილისის ქუჩებში და დიდი იმედი მაქვს რომ ეს პროტესტი გაფართოვდება საქართველოს სხვა ქალაქებში და რეგიონებშიც. როგორ ფიქრობ მე მაგ ჩემი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით რომ ამ ყველაფერზე რაც თქვენს გადაგხდათ ჩვენს მეგობრებს მე არ მეგულება ადამიანი ჩემს გარშემო ვისაც ერთი ადამიანი მაინც არ ყავს ნაცნობი რომელიც ამ ყველაფერში მოყვა იქნება ეს დაკავება ჭხრეკა ცემა ძარცვა თუ ყაჩაღობა ხო ამ ყველაფერზე აქამდე იღებდნენ უკვე რეაქციას როგორ ფიქრობ რამდენად მიღწევადია მათი ის მიზანი რომ ჩვენს ამ საზოგადოებას დააშინებენ ფაქტობრივად არ დარჩა სფერო და ადამიანი არ მგონია ვინმე იყოს რომ ახლობელი მაინც ამ და ახლა დაჭერილი რეპრესიების ქვეშ რაღაცაში არ იყოს ანუ ვიღაცებს შეიძლება მიაჩნიათ რომ ეს ყველაფერი უკეთესობისკენ ანუ არიან ესეთი ადამიანებიც ვიცი საქართველოს ელექტორატია ოცნების თუ მოთმობილი აქვს ხელი თუ იქ ეგრეთ წოდებული მეტენდერები არიან თუ რა ვიცი ძალიან ბევრი ვიღაცები ყავთ ხო თქვათ აი ტროლბოტების ქარხნები გვებრძვიან ჩემზე ისეთი ანუ ბოლო დღეებია ვიღაცები მირეკავენ და ვიღაც გოგუებზე რაღაცებს მანქანას ყიდი ვიღაცამ დამირეკა რომ აი აქციაზე ამდენი ადამიანია მოსაყვანე და შენ ვიღაც სახელი და გვარი დამისხარ მომისმინე მეთქი არ გიცნობ არ ვიცნობ ტელეფონზე არ ვსაუბრობ და საერთოდ ეგეთ რა ვინც აი ხალხი ვინც იქ დადის არის თვითინებით არ ყავს არავინ ლიდერი არავინ არ ამობილიზებს იქ ხალხს ერთმანეთს ვეხმარებით ახლა ამ წამს რაც მე მაცვია არაფერი არ არის ჩემი ტელეფონიდან დაწყებული ყველაფერი მეგობრებმა მომწეს იმიტომ რომ ყველაფერი შემომალეწეს და დამიმტრიეს და დამიხიეს და ასე შემდეგ. და აი ამ წამს დღეს 7 საათიდან ფეხზე რო დგავარ უკვე 4 ადამიანს რაღაც თანხები გადაურიცხე. აი ახლა ჩემი მეგობრის შეყვარებული მჭერს რომელიც ფსიქიატრიულ შეწევს რუსთავში და იმას სიგარეტი და წვენი უნდა ჩემი მეგობრებს სახეძვლები დაუნდრეს ეს ვერ გამოდის საერთოდ სახლიდან. ერთი ჩემი მეგობარი რომელიც ახლა მწერდა კიდევ დაიჭირეს ხოლმე და ხოლმე იმის გამო რომ დროშა დაკიდა და ნუ იქ რაღაც ყაველაშვილის დედაზე რაღაცა გაიღატაო და აი უკვე აი ამ იმაში გადავდივართ. ხო, ძალიან რთული მდგომარეობა არის. რაღაცა მინდა ვთქვა რა. თამბერმა სვანმაც მომწერა სვანების მარშისთვის ურჩები აქვს. იმიტომ რომ მე სვანი ვარ და არ მინდა დაიყო საქართველოს მოქალაქეები ვართ ყველა არც ეროვნებას აქვს არც იმას მნიშვნელობა. აი მე მინდა უთხრა ყველას რა სვანების მარშის მე მივიდივარ სვანეთში. იქ ყოველგამე როდესაც მე ჩავალ და ერთკაციან აქციას გავაკეთებ ყოველთვის. მერიის გვერდზე დავდგები და ერთკაციან აქციას იქ გავაკეთებ ლენტეხის მერიასთან. თუ ვინმეს რამე უნდა, ჩემთან ლაპარაკი უნდა. ჩემთვის იქ არის აბსოლუტურად ისეთი ადგილი რომ მეგობრები მიყავს ოცნებაშიც, ოპოზიციაშიც ყველგან ნათესავები ჩემი. რომლებიც შეიძლება ამაზე რა ქვია Facebook-ზე რაღაცები დამიწერო მაგრამ პირად საუბრებში ყველაფერი ძალიან კარგად გვაქვს და არაფერი ანუ პირად შეურაცხყოფაზე არასდროს გადმოსულან როდესაც რაღაც ჩემსმა ოპერაცია გაიკეთა თუ დედაჩემს რაღაც საჭიროებები ჰქონდა გვეხმარებოდნენ ფიზიკურადაც ფულითაც ანუ ძალიან დიდი მადლობა მათ რომ ადამიანობა იქით ამ ხარეს ადამიანობა არ არის დაკარგული ვიღაცას არ ეგონოს რომ ყველანი ჩვენს ჩაჩეხვას და დამტრევას და დალეწვას ითხოვდნენ არ არის ეგრე ძალიან ბევრს უნდა უბრალოდ მინდა რომ ყველა ადამიანმა დამიდგნენ და მელაპარაკონ არა მაქვს პრობლემა არავისთან საუბრის პრობლემა არ მაქვს მე ვეთქვი იმას თუ რატომ ვდგავარ ვის გამო ვდგავარ ჩემი 6 წლის გოგოს გამო ვდგავარ დედაჩემის და გამო ვდგავარ რომელსაც მინდა რომ კარგი სიბერე ქონდეს ჩემი ძმის გამო ვდგავარ რომელსაც ახლა უკვე 2 ოპერაცია ჩაიტარა და ახლა სვანეთში თოვს და დედაჩემი გარედან ზიდავს წყალს და მე აქ ვდგავარ და ვიღაცების რაღაც საჭიროებებზე ვფიქრობ კიდევ მადლობა გმირს რომ მეგობრები არიან და ეს რაც ხდება ახლა ახალი პოლიტიკური კლასი იბადება და ამ კლასს და ამ ბრძოლას ძალიან ბევრი ცვლილებები მოყვება ჩვენ ყველანი გავიზარდეთ ამ ბრძოლაში ყველანი შევიცვალეთ ყველამ რაღაცებს გადავაბიჯებთ იმას არ ვიტყვი რომ შეცდომა არ მომსვლია ხო ძალიან ბევრი ერთ-ერთი შეცდომა არის 2012 წელს ქართულ ოცნებას მივეცი ხმა
და ეს ახლაც მიტყვი ბოდიში ყველას გეუბნებთ რომ ჩემი ხმაც იყო აი იმაში და უფრო მეც ვთხოვდი, მაგრამ 2012 წელს ჩემი მეგობრები იყვნენ პირველები, ვინც 1 მაისს დააკავეს 13-ში ბოდიში. ირაკლი ღარიბაშვილის შესაძლოა 13-ში დააკავა ლაბორატორია 1918-ის წევრები, რომლებიც შრომელების სოლიდარობის მარშზე იყვნენ გამოსული და ამ 2012-ში კიდევ ჩვენ გავაკეთეთ, ჩვენი ორგანიზაცია იყო ერთ-ერთი მოთავე, რომლებმაც ციხის აქციები გააკეთეს. მანამდე ხაშურში ვიყავით პოლიციაში თუ აი 1000 რაღაცაზე ვიყავით, მაღარუელებთან ერთად ვიყავით, მე-6 კორპუსი ავიღეთ, იქამდე მივედით აუდიტორია 115-ის პერიოდში, რომ ჩვენთან იძულებული გახდა, რომ ეს კვირიკაშვილი მოსულიყო ჩვენთან მოსალა 6 თვე ქონდა მე-6 კორპუსი აღებული. გიორგი, შენთანაც მინდა გადმოვიდე მოკლედ ამ კითხვით, როგორ ფიქრობ, ანუ ეს ყველაფერი ვიცით რას ემსახურება და საზოგადოებას როგორი რეაქცია შეიძლება ქონდეს ამაზე, როგორ გესახება, შენ როგორ რეაქციას მიიღებს ქართული ოცნება ამ რეპრესიებზე? ჩვენი სამთავრობო პოლიტიკისთვის თეატრი მუდმივად რელევანტური ცნება რო იყო ეს ყოველთვის ვიცოდი, მაგრამ ახლა აი ამ წვავე პერიოდში ვხედავთ აბსურდიზმის თეატრის პერფორმანსებს ჩვენი დეჰუმანიზაციით, ობიექტივიზაციით და რეპრესიებით, რაც ემსახურება იმას, რომ რეალურად მივიღოთ არსებული ვითარება როგორც მოცემულობა და ვთქვათ უარი ცვლილებებზე, მაგრამ საქართველოს არასდროს არ იქნება ბელორუსია, იმიტომ რომ ჩვენი საისტორიო ტრადიციის განმავლობაში მუდმივად შიშს და მუდმივად კონფლიქტებს გარდავქმნით შინად და საწვავად, რომელიც გვეხმარებოდა იმაში, რომ მიგვეღწია ცვლილებებისთვის. დღეს სამწუხაროდ მე ვერ ვდგავარ აქციაზე ფიზიკურად, იმიტომ რომ მას შემდეგ რაც მცემეს, გიდის ოპერაცია მაქვს გაკეთებული და ნაკერები, რომლებიც მქონდა დაძრულია ქვევით და ხელახალი საოპერაციო გავხდები, თუმცა ის რო თუნდაც აქვს ვარ, ის რო თუნდაც ამ ყველაფერზე ვლაპარაკობ, არის ის რაც შემიძლია გავაკეთო იმისათვის, რომ ცნობიერება ავამაღლოთ იმაზე, რომ ახლა ან არასდროს არ მინდა რომ ოდესმე ვიყოთ ერი, რომელსაც დასწავლილი უიმედობის თეორია მიემართება. ჩვენ ვიყავით მებრძოლები და ვიქნებით მებრძოლები. ძალიან დიდი მადლობა ორივეს, წარმატებები მინდა გისურვოთ და ხნეობა მინდა გისურვოთ და ფსიქოლოგიურად ძალიან რთულია ამ ყველაფრის გაძლება, მაგრამ ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რაღაცნაირად ხაზი უნდა გავუსვათ ერთ რაღაცას, რომ ჩვენი თავი ავიყვანოთ ხელში და მაქსიმალურად მობილიზებულები ვიყოთ, იმიტომ რომ ჯერ კიდევ ბევრი რამ გვაქვს გასაკეთებელი. და გიორგისაც მინდა გამოვეხმაურო, რაც თქვა ბოლოს, რომ თვითონ ვერ ახერხებს უკვე დგომას, მაგრამ მაგას არ აქვს მნიშვნელობა, აუცილებელი არის ყველა რუსთაველის გამზირზე იდგეს, ყველას ჩვენი წინააღმდეგობის ხაზი შეგვიძლია გავშალოთ და რითიც შეგვიძლია ამ პროცესს დავიხმაროთ. თუმცა მთავარია, რომ ამ პროცესის სოლიდარულები და თანამოაზრეები ვიყოთ და გავიაზროთ თუ რა ბრძოლაში იმყოფება ახლა ქვეყანა და შეიძლება ადამიანი სვანეთთანაც აკეთებდეს იგივე საქმეს, შეიძლება სახლიდან და ეთერებიდან და ბევრი სხვადასხვა ფრონტი არსებობს და არ ხდება ყველაფერი რუსთავად, თუმცა საბოლოო ჯამში კონსოლიდაცია ხდება რუსთაველის გამზირად ძალიან მნიშვნელოვანია. ასევე. წარმატებებს გისურვებთ. ძალიან ერთობაში ეს გვაქვს და აუცილებლად გავიმარჯვებთ. ჩვენ ხანმოკლე რეკლამაზე გავალ და რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით. ახალი ძალიან საინტერესო მარშის შესახებ ვისაუბრებთ, ასე რომ დავგვალოთ.